სომხური ქორეოგრაფიული ანსამბლი ჯეირანი საერთაშორისო კონკურსის ბრავოს ლაურეატი გახდა. გამარჯვებულები ოქროს მედლებით დაჯილდოვდნენ. ანსამბლი საქართველოს სომხური ეპარქიის წინამძღვრის ეგიდით იმყოფება. ეს არის პირველი ინტერნაციონალური ანსამბლი, რომელიც იუნესკოს ცეკვის საერთაშორისო საბჭოში გაერთიანდა. ქორეოგრაფიული ანსამბლი მომავალში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ტურნეს გეგმავს. მოხარულო ეს არის პირველი ინტერნაციონალური ანსამბლი, რომელიც გაერთიანდა ქალაქ თბილისის იუნესკოს ცეკვის საერთაშორისო საბჭოში და მოუწოდა ყველა ინტერნაციონალურ ანსამბლს, აზერბაიჯანულს, იეზიდებს, რუსებს, უკრაინელებს და ყველა ერის ანსამბლს, რომელიც თბილისში არის, გაერთიანდა ჩვენ სექციაში და ერთად ვიაროთ საზღვარგარეთ. ყველას მოუტანებ სუფრელს, აბსოლუტურად ყველას მიხარია, რომ ეს ანსამბლი ჩვენთან არის. მე გამეხარდა, რომ არტისტიზმში მივიღე დიპლომი და ოქროს მედალი. მე და ჩვენი ანსამბლის წევრები მადლობელი ვარ ჩვენი მასწავლებლის. დავეცდებით მომავალში მოვიპოვოთ ახალი გამარჯვებები. სამოდელო სააგენტო ფეშენ შარმსმა და მაღაზიათა